ამ წუთებში პარლამენტში ინიცირებულ ორ საკონსტიტუციო ცვლილებასთან დაკავშირებით საყოველთაო სახალხო განხილვის კომისიის პირველი ერთობლივი სხდომა იწყება. სხდომას მიშა ფეიქრიშვილი ესწრება და დეტალებით პირდაპირ ეთერში ჩაგვერდება. Komisia dnes პირველად იკრიბება, საქმე ეხება როგორც უკვე აღინიშნა საკონსტიტუციო ცვლილებების ორ პროექტს, ერთი გახლავთ პარლამენტის ადგილმდებარეობის საკითხის განსაზღვრა, როგორც ცნობილია ამ საკითხთან დაკავშირებით მუშაობა უკვე დაწყებულია, რომ პარლამენტი დაბრუნდეს დედაქალაქში თბილისში. მეორე საკითხი კი ეხება პრეზიდენტის უფლებამოსილების შეზღუდვას, რომელიც გულისხმობს პრეზიდენტისთვის არასასურველი მთავრობის გადაყენების საკითხის ამ შესაძლებლობების მოხსნას, თუმცა დღევანდელი კომისიის სხდომაზე უფრო ტექნიკურ საკითხებს განიხილავს 20 ანი კომისია, რომელშიც შედია საპარლამენტო უმრავლესობის და უმცირესობის წარმომადგენლები და ასევე არასამთავრობო სექტორის წევრები. ისინი დღეს განიხილავენ იმ საკითხს, თუ როგორ წარიმართება საერთო სახალხო განხილვა მომავალი ერთი თვის განმავლობაში. რაც შეეხება ზოგადად მიმდინარე საკონსტიტუციო ცვლილებას, ამის შესახებ ჩვენ რამდენიმე წუთის წინ ვესაუბრეთ იურიდიულ საკითხთა საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარე ვახტანგ ხმალაძეს, რომელმაც კიდევ ერთხელ განმარტა ორივე საკონსტიტუციო ცვლილებების ძირითადი არსი. მიზანი ამ ცვლილებებისა არის ის, რომ მთავრობა, რომელიც ეყოლება ქვეყანას, ყოველთვის სარგებლობდეს ხალხის ნდობით. და ხალხის ნდობა გამოხატულია პარლამენტის არჩევნებში. ანუ არ უნდა ყავდეს ქვეყანას ისეთი მთავრობა, რომელსაც არ ექნება პარლამენტის ნდობა. განსხვავებით იმ ვითარებისაგან, რაც 2004 წლიდან მოყოლებული არის ჩვენთან კონსტიტუციაში, პრეზიდენტს უფლება აქვს დღეს გადააყენოს მთავრობა და წარუდგინოს პარლამენტს მთავრობის ახალი შემადგენლობა, ხოლო თუ პარლამენტი ნდობას არ გამოუცხადებს ამ მთავრობას, მაშინ დანიშნოს ეს მთავრობა, ხოლო 2 აპრილიდან უკვე მას უფლება ექნება იმავდროულად დაითხოვოს პარლამენტიც. კომისია მუშაობას ერთი თვის განმავლობაში გააგრძელებს და სწორედ ამ პერიოდში განისაზღვრება ძირითადი მიმართულებების საკონსტიტუციო ცვლილების. შესაბამისად პროცესი შემდეგ უკვე საქართველოს პარლამენტში გადაინაცვლებს და იმ შემთხვევაში, თუ კი ცვლილებების პროექტი საკონსტიტუციო უმრავლესობას მოაგროვებს, საკონსტიტუციაში ცვლილებები შევა.